Мобисал мит пресс уйлап аракет темиш эсэх эп рогу шевасу лот SQL-ис гидэ вэртэ бэзаан эба, рома сас куя create. Ану рогу чалсуат моноцэмта базаши, моноцэм веб query дан. Ами сушу чуэн шелкмэнт пейдж, рома сас куя add page. Рома шиц куакс чуэнни суэт эбис сахэр эби, title, body да author. Да сэр куакс submit гилаги, рома тас джамши рудэсэс ам ველებს შევავსებთ, ავტვირთავთ და ინფორმაცია გაჩნდება ჩვენს მონაცემთა ბაზაში. ამისთვის SQL-ში არის ბრძანება insert into. ეს ბრძანება უკვე ვიწერია PHP-ში და იმისთვის რომ უფრო კარგად და მარტივად გავიგოთ, დავყავი ესე. ანუ ბრძანება შედგება ამ ორი საკვანძო სიტყვისგან insert into. Ვუთითებთ იმ ცხრილს, რომელშიც გვინდა ჩავსვათ და ვუთითებთ იმ ველებს, რომლებიც გვინდა ჩავსვათ. Და შემდეგ ვუთითებთ მნიშვნელობებს. პირველ მნიშვნელობას არ ვუთითებთ და შესაბამისად წერთ 0-ს. იქიდან გამომდინარე, რომ page ID თავისით იზრდება. Და შემდეგ title-ში ვცავთ სიტყვა title, body-ში ვცავთ სიტყვა body-ს და author-ში ვცავთ სიტყვა author-ს. Თუმცა ეს ჩვენ უბრალოდ სვლადში შევინახეთ ჩვენი SQL ბრძანება და იმისთვის, რომ ეს ბრძანება შესრულდეს, ჩვენ უნდა ისევ და ისევ გამოვიყენოთ ის კოდი, რომელიც უკვე ვისწავლეთ. MySQL query. Query-ში ისევ პირველ პარამეტრად უსვავთ connections და მეორე პარამეტრად ამ შემთხვევაში ჩვენ დავუკვეთ insert query და ვსვავთ ამ ცვლადს. აქ წავკეთ ჩვენ შევქმნით insert PHP იმისთვის, რომ რო კომპაქტური იყოს და ეს insert php დავაინკლუდეთ index php-ში. უბრალოდ იმისთვის, რომ ცალ-ცალკე იყოს. ანუ ყველაფერი არის ერთ დოკუმენტი და ვხედავთ აქ როგორც პირველ query-ს გასტავზე წინა გაკვეთილში და ასევე ვხედავთ მეორე ფაილის page-ს. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ შევავთ ჩვენს კვერზე და გადავტვირთავთ მას, მონაცემთა ბაზაში დაემატება ერთი მწკრივი, რომელშიც title, body და autor-ი იქნება სვეტების სახელების შესაბამისი. და რამდენჯერაც გადავტვირთავთ, იმდენჯერ დაემატება title და body და autor-ი. თუმცა ჩვენ ეს არ გვინდა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა უბრალოდ ავიღოთ ჩვენი input-ებიდან ინფორმაცია, ჩავსვათ ისინი ამ ბრძანებაში. Და შევინახოთ ის ინფორმაცია, რომელიც იქნება მხოლოდ და მხოლოდ ამ ველებში. ამისთვის ჩვენ უნდა ჩავსვათ აი ამ ბრძანებაში ის ცვლადები, რომლებიც გვაძლევენ წვდომას ჩვენს ინპუტებთან. და როდესაც ახლა გადავარეფერირებთ, ხედავთ, რომ გვაქვს ერთი ცარიელი ველი და ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ დავაპირდეთ. ცარიელი ველი გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ჩვენ შევდივართ ჩვენს კვერზე, ეს ბრძანებები უკვე სრულდება და იქიდან გამომდინარე, რომ ცარიელ ველებს გვაძლევს ეს ცვლადები, ეს ცარიელი ველები მიდის მონაცემთა ბაზაში. იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს, ჩვენ უნდა დავწეროთ ასეთი ბრძანება. თუ ჩვენი ცვლადი არ არის ცარიელი და უნდა შევამოწმოთ არ მხოლოდ ერთი, არამედ ყველა სხვადი, რომელიც არ გვინდა, რომ იყოს ცარიელი. ეს სიმბოლო გამოიყენება იმისთვის, რომ როდესაც ჩვენ ეს ცვლადი არ გვაქვს, არ გვიჩვენოს როგორც შეცდომა. როგორც ამ შემთხვევაში. თუ ჩვენ აი აქ დავუსვათ აი ამ სიმბოლოს, შეცდომა ქრება. და ახლა როდესაც ჩვენ დავაჭერთ submit, ჩვენი მონაცემთა ბაზა ისევ ცარიელი რჩება, არაფერი არ იკვეთება. თუმცა თუ ჩვენ დავწერთ და შევავსებთ ჩვენ სამივე inputs და დავაჭერთ submit, დავინახოთ, რომ ჩვენი მონაცემთა ბაზა შეივსო. ჩვენ აქ კიდევ დავწერთ print-ი, ეს print-ავს ჩვენს queries, რომელსაც აკვადგენთ. ასე შეგიძლიათ შეამოწმოთ, თუ რა მოთხოვნას, რა ქვერის აგზავნით მონაცემთა ბაზაში, მანამ სანამ მას გაუშვებდეთ. და ასევე
თუ ჩვენი query წარმატებით დასრულდა ჩვენ ვიღებთ 1 ans. აი აქ. აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესე. და მივიღოთ შედეგად ცნობას იმის შესახებ, რომ ჩვენი query შესრულდა წარმატებით.